მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ, მადლობას გიხდით ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი ხმაური გამოიწვია თქვენი პარტიის წინასაარჩევნო კლიპმა, რომელშიც მოსახლეობას რუსული ბაზების დაკანონებას, რუსულ პენსიებსა და ორმაგ მოქალაქეობას პირდებით. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რატომ გადაწყვიტეთ ამ ამორჩევლისთვის მსგავსი დაპირებების შეთავაზება? ეს არის დაპირებების ერთი ნაწილი, რაც საარჩევნო სკოლით იხილა ქართულმა საზოგადოებამ. ეს არ არის ძირითადი დაპირებები, რაც ჩვენი პარტია აპირებს 2016 წლის შემოდგომულ საპარლამენტო არჩევნებზე წარუდგინოს მოსახლეობას. უბრალოდ 10 წამში ვერ მოხდებოდა, ვერ იქნებოდა იმის საშუალება, რომ მოსახლეობისთვის განგვემართა სწორად და განგვერცო მთლიელი ამ დაპირებების არსი. გაღიზიანება გამოიწვია, როგორც ჩვენთვის ცნობილია, რუსული ბაზების დაკანონებამ, თუნდაც რუსულ პენსიას ალკე თემა არცეთ პოლიტიკურ ძალას საქართველოში, არცეთ პოლიტიკურ გაერთიანებას არ წარმოუდგენია, არ აქვს საქართველოს გამთლიანების აფხაზეთის და სამაჩაბლოს იგივე როგორც ოსეთში უწოდებენ სამხრეთ ოსეთი, როგორც ჩვენი ოსეთები უწოდებენ სამხრეთ ოსეთის დაბრუნების საქართველოს გამთლიანების პოლიტიკა, სტრატეგია, ხედვა. დაკანონებაში გულისხმობდით რუსული ბაზების, რომელიც განთავსებულია ისევ და ისევ ჩვენი ქართული პოლიტიკის, ჩვენი სახელმწიფოს პოლიტიკის წყალობით დაკანონებულ ბაზების საპოლიციო ფუნქციების შეძენას, იქ მდგარი რუსული ბაზებისთვის საპოლიციო ფუნქციების მინიჭებას. თუ რომელიმე პოლიტიკური პარტია იტყვის, რომ მას გააჩნია აფხაზეთის პრობლემის, ოსეთის პრობლემის მოგვარების დარეგულირების გეგმა, მაშინ განმარტონ საჯაროდ ამ გეგმაში არის თუ არა სადმე რუსეთის როლი. ანუ რა ენიჭება რუსეთის სამხედრო ნაწილებს? შეიძლება თქვან, რომ ოპონენტებმა მათმა გაიყვანონ და ამბობენ კიდევაც, რომ გაიყვანონ რუსული ჯარები, მოახდინონ უკან წაიღონ აღიარების პოლიტიკა, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ყველამ კარგად, ნუ ასეთი რამ არ მოხდება. ვერ დაველოდება და ვერ დაველოდება ჩვენი პარტია რუსეთის ჩამოშლას, დაკნინებას. ესეთი რამ შეიძლება მოგვიწვიოს 10 წლებით ლოდინი. ამიტომ ჩვენ გამოდივართ რეალობიდან, ვითვალისწინებთ იმ რეალობას, რაც არის შექმნილი საქართველოში, ამიერკავკასიაში საერთოდ, ჩვენს ირგვლივ. და ამიტომ თავაზობთ ქართველ ამორჩეველს სწორედ ჩვენი ხედვით, ჩვენი პარტიის ხედვით, ჩვენი პარტიის მიერ შედგენილი სტრატეგიით აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემის მორდარეგულირების გეგმას. რათა კვლავ ქართველები, ოსები, აფხაზები ცხოვრობდნენ ერთიან სახელმწიფოში, რომელსაც საქართველო ერქვება. რუსული პენსია მეორე თემა, რაც გაჟღერებული იყო მათწამიან კლიპში, რომელსაც ერთჯერ გავიდა, მხოლოდ ერთხელ იხილა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით ქართულმა საზოგადოებამ. ჩვენ ვეღორნობით შეთანხმებას უკვე მიღებულ პრაქტიკას რუსეთის ფედერაციასა და ისრაელის სახელმწიფო შორის, როდესაც რუსეთის სახელმწიფო როგორც სამართალმემკვიდრე საბჭოთა კავშირის ვალდებულებას იღებს იმ მოქალაქეებს, რომლებიც ჩრომობდნენ, მოღვაწეობდნენ საბჭოთა კავშირში, დაუნიშნოს, გადაუხადოს რუსული, ეგრეთ წოდებული რუსული პენსია საბჭოთა